პირველი არხი და გასრი წარმოგიდგენთ რაგბის თამაშის წესებს. რა არ შეიძლება? ბინძური თამაში. ჩარტყმა. მოთამაშემ მეტოქეს არ უნდა ჩაარტყას. მუშტი, ხელი, იდაკვი, ბეჭი, თავიან მუხლი. დაწიხლვა. მოთამაშემ მეტოქეს ფეხი არ უნდა დააბიჯოს გამიზნულად, ძალით. სარმა. მოთამაშემ მეტოქე ფეხით არ უნდა მოცელოს. მეტოქეს კისრით და თავით დაჯერა აკრძალულია. მეტოქის აწევა და თავიდან ტორსით დაგდება აკრძალულია, თუ მისი ტერფები მიწას არ ეხება. ყვითელი და წითელი ბარათები. თუ მსაჯი მოთამაშეს დროებით, ანუ 10 წუთით აძევებს, მაშინ ის ყვითელ ბარათს იყენებს. წითელი ბარათი მოთამაშის საბოლოო გაძევებისას გამოიყენება.